გამარჯობთ. თქვენ უყურებთ გაიოზ მამალაძის ჩანაწერებს ეროვნული იდეოლოგიის საკითხები. დღევანდელი თემის სათაურია ღმერთმა გამოარჩია ბაგრატ ბაგრატიონი სამი სამეფოს ორი დინასტიისა და შვიდი მეფის მემკვიდრედ. მერვე საუკუნეში აფხაზეთის ერისთავებმა შეძლეს მთელი დასავლეთ საქართველოს გაერთიანება. თითქმის ისევ გაერთიანდა ერთი უძველესი ქართული სახელმწიფოებრიობის კოლხეთის ტერიტორია ერთ სახელმწიფოში, იმავე დედაქალაქის, ქუთათისის გარშემო. თითქმის იმიტომ, რომ ტრაპიზონ ქალდეა, ძველი კოლხეთის სამხრეთ დასავლეთი ნაწილი ბიზანტიის ხელში რჩებოდა. ერისთავმა ლეონ მეორემ თავი აფხაზთა დასავლეთ საქართველოს მეფედ გამოაცხადა. მოიცილა ბიზანტიელების სახელმწიფოებრივი და საეკლესიო გავლენა და შექმნა ქართული სახელმწიფო. ქართული ეკლესიითა და იდეოლოგიით უძველესი კოლხეთის ტერიტორიაზე. იმ დროიდან აფხაზეთს მართავდა დინასტია, რომელთაც პირობითად ლეონიდებს უწოდებდნენ. მეცხრე საუკუნის დასაწყისში ქართლის ერის მთავარი აშოტ პირველი დიდი გურაპალატი, ბაგრატიონთა საგვარეულოს წარმომადგენელი, დამპყრობ არაბებთან ბრძოლაში წარუმატებლობის გამო იძულებული გახდა ქართლიდან გულისხმება შიდა ქართლი, რადგან მისი გული ტფილისი და ქვემო ქართლი არაბთა საამიროს შემადგენლობაში შედიოდა, გადასულიყო სამხრეთ დასავლეთ საქართველოში, რომელსაც ზემო ქართლი ერქვა და იქ დამკვიდრებული. ზემო ქართლი თუ პირველი არა, ერთ-ერთი უძველესი ქართული სახელმწიფოებრივი გაერთიანების ტაოს ურარტულად დიაოხის ასურულად დაიაენის ისტორიული ტერიტორია. დიაოხი მეტ ტერიტორიებს ფლობდა არზრუმამ, შესაძლო არზრუმის მხარის ჩათვლითაც და ევფრატის დასავლეთ სათავეებამდე. უძველესი ქართული სახელმწიფოებრიობის დიაოხის ტერიტორიაზე აშოტ ბაგრატიონის გადასვლა, როგორც ჩანს, შემთხვევითი არ გახდა. მართალია, ეს მხარე ფორმალურ ბიზანტიის გავლენის ქვეშ იყო, მაგრამ ეტყობა, იქ აფხაზეთთან ერთად კვლავ უნდა დარწმუნებულიყო ახალი ქართული სახელმწიფოებრიობის აკვანი. იქ უნდა აღორძინებულიყო ახალი ერთიანი ქართული სახელმწიფოებრიობა, რომელიც შემდეგში შემოიკრებდა სხვა ქართულ ქვეყნებსაც. როგორც ჩანს, შემთხვევითი არ იყო იმ მხარეში ბაგრატიონთა გამთავრება. ბაგრატიონები ითვლებიან უძველესი ქართული კუთხით, სპერიდან გამოსულებით, რომელიც ტაოს მომიჯნავია და ძველი დიაოხის ნაწილი იყო. ცოტა ხნით ადრე კლარჯეთში უნდა დამკვიდრებულიყო ქართული ეკლესიის ნათური გრიგოლ ხანძთელი. კლარჯეთში აღორძინდებოდა სამონასტრო ცხოვრება, როგორც ბერძნების ხელახალ აღმავლობას საფუძველი ჩაუყარა ქრისტიანობამ და ახალი რომის, აღმოსავლეთ რომის სახელმწიფოებრიობა, ჩვენ რომ ბიზანტიის სახელით ვიცნობთ, როგორც არაბების დიდ ერად, ახალ ერად ქცევას ხელი შეუწყო ახალ სახელმწიფოებრიობამ და ახალმა რელიგიამ, ასევე ახალი ქართული სახელმწიფოებრიობის აკვანი დაიწა უძველეს ქართული სახელმწიფოებრიობის ადგილას. სასულიერო და საერო ხელისუფლებების სიმფონიის დახმარებით, აშოტ კურაპალატისა და გრიგოლ ხანძთელის ხელმძღვანელობით. იქვე, გრიგოლ ხანძთელის საძმოში, მისი თუ მისი მოწაფეების მიერ შემუშავდა ფორმული. შეიძლება ეს ფორმა უფრო ძველია და მათ ის მოიყვანეს მოქმედებაში. ქართლად ფრიადი ქვეყანაი აღირაცხების, რომელსაც შინა ქართული ტრენითა ჟამი შეიწირვის და მოცვალი ყოველი აღესრულების. უძველესი ქართული სახელმწიფოებრიობის ტერიტორიაზე დაიწყო ახალი ქართული სახელმწიფოებრიობის ცენტრის ხორძინი, საიდანაც უნდა დაწყებულიყო ყოველი საქართველოს გაერთიანება. ბაგრატიონები ითვლებიან ბიბლიური წინასწარმეტყველი მეფეების დავითისა და სოლომონის შთამომავლებად. წერილობითი წყაროებით ვიცით, რომ უკვე აშოტ კურაპალატის დროს ქართველები იცნობდნენ ამ თეორიას და როგორც ჩანს ეკლესია იზიარებდა კიდეც. როდესაც დავით ბაგრატიონი და გრიგოლ ხანძთელი შეხვდნენ ერთმანეთს, მამა გრიგოლმა ასე მიმართა ხელმწიფეს:
დავით წინაისამეტყველისა და უფლისა მიერ ცხებულის შვილად წოდებულო ხელმწიფეო. მეფობა და სათნოებანიც მისნი დაგიმკვიდრენო ქრისტემან ღმერთმან, რომლისათვისცა ამას მოგახსენებ. არა მოაკლდეს მთავრობა ის შვილთა შენთა და ნათესავთა მათთა, ქვეყანათა მათ უკუნისამდე ჟანთა, არამედ იყვნენ იგინი ტკიცეთ უფრო ის კლდეთა მყართა და მთათა საუკუნეთა და დიდებული იყვნენ უკუნისამდე. კრიგონ ხანძთელის პირით ქართულმა ეკლესიამ, ანუ ქართულმა იდეოლოგიამ აღიარა ბაგრატიონების დავითიანობა, ანუ ქრისტესთან ნათესავობა. ეს დიდი ბიძგი იყო ბაგრატიონების დინასტიის აღზევებისათვის, ეს დიდი სტიმული იყო გვარისათვის, ეს ძალიან მნიშვნელოვანი იყო ქვეყნისათვის. გავიდა დრო. სამხრეთ-დასავლეთ საქართველოში იმიერ ტაოში 961 წლიდან მეფობდა დავით მესამე დიდი კურაპალატი, აშოტ დიდის შთამომავალი. ამიერ ტაოში, კლარჯეთში, მეფობდა დავით კურაპალატის პაპის ძმის შვილი, ბაგრატ მეორე. 922 წლიდან დასავლეთ საქართველოში, აფხაზეთში მეფობდა გიორგი მეორე, დიდი ლეონის შთამომავალი. ქართლი, ტფილისი და ქვემო ქართლის გარდა ამ დროს აფხაზეთის მეფეების გამგებლობაში. ქართლში აფხაზთა მეფეები ერისთავებად ნიშნავდნენ ხოლმე თავის მემკვიდრეებს, დაახლოებით ისე ახლა ბრიტანეთის ტახტის მემკვიდრე უელსის მთავარი, ან ესპანეთის ტახტის მემკვიდრე ასტურის მთავარი. აფხაზთა მეფეები ყველანაირად ცდილობდნენ კახეთის შემოერთებინათ აფხაზეთისათვის, გარკვეულ წარმატებასაც აღწევდნენ კახეთის ქორეპისკოპოსებთან ბრძოლაში, ასევე ცდილობდნენ ჰერეთის მიწების შემოერთებას. გიორგი მეფე ყოფილა სრული ყოვლითა სიკეთით, სიმხნით და ახუანებით, ღმრთის მოყვარე, ეკლესიების მაშენებელი, გახდა მოწყალი, ულუღი, თავმდაბალი, სიკეთითა და საქმეებით აღსავს. სამწუხაროდ, სხვათა წაქეზებით, ქართლის ერისთავად დანიშნული მემკვიდრე უფლისწული კონსტანტინე მამას აუჯანყდა და თავი ქართლის მეფედ გამოაცხადა. გიორგი მეფე მოიმხრო და უკლარჯეთის ბაგრატიონები, კახეთის ქორეპისკოპოსი ფადლა და დაამარცხა ჯანდაცვის შვილი. გიორგი მეორე ჯერ ძმის ღალატისაგან გამწარება არ ჰქონდა დავიწყებული, ახლა კი უფროსმა ვაჟმა უღალატა. ალბათ ამან განაპირობა მის მიერ გამოტანილი სასჯელი სიმკაცრე. კონსტანტინეს ჯერ თვალები დაწვეს, კანონით თვალებდამწვარი ვერ გახდებოდა მეფე, მერე კი დაკუდეს, ვერ გაუძლო კონსტანტინეს ძალებას და მოკვდა. მეფე გიორგის დარჩა კიდევ 4 ძე: ლეონი, დიმიტრი, თეოდოსი და ბაგრატი, რომელსაც უწოდებდნენ ჩალამეფეს. გარდა ძეებისა, გიორგი მეფეს ჰყავდა ქალიშვილი კულანდუტი, რომელიც მიათხო ამიერტაოს ხელმწიფის. ქართველთა მეფის ტიტულის მატარებლის, ბაგრატ მეორის ვაჟს, ურგენ უფლისუს. ლეონი ჯერ ქართლის ერისთავი გახდა. მამის გარდაცვალების შემდეგ კი ქუთათისის ტახტი დაიკავა. მასზე არ ახლდა. ლეონი მესამე გარდაიცვალა 967 წელს და ტახტზე ავიდა მისი ძმა, დემეტრე მესამე. დემეტრე მეფეს აუჯანყდა ძმა, თეოდოსი. დემეტრემ შეძლო თეოდოსის მომხრების დამარცხება. თეოდოსი შემოირიგა, თუმცა შემდეგ მას თვალები დასთხარა, რათა ტახტის მემკვიდრეობაში აღარ შეცილებდა, როგორც თვით ბრმა უფლისწულები ტახტზე ვერადიოდა. შემდეგ მოწინააღმდეგე დიდებულებმა დემეტრე მეფეს აუჯანყეს კიდევ ერთი ძმა, ბაგრატი, ჩალამეფე, თუმცა უშედეგოდ. მას მერე ბაგრატი, ჩალამეფედ წოდებული, აღარ ჩანს პოლიტიკურ ასპარეზს. ამ ამბებში ბიზანტიის ხელიც ერია, რომელიც ცდილობდა აფხაზეთის კვლავ დაქვემდებარებას. 975 წელს დემეტრე აფხაზთა მეფე გარდაიცვალა, ვაჟი არ დარჩენილა აფხაზთა სამეფოში, რადგან სხვა მემკვიდრე აღარ იყო, ტახტზე ავიდა უსინათლო თეოდოსი მესამე. თეოდოსი მეფეც უძელო გახდა. ამგვარად აფხაზთა მეფეების ოჯახში 4 მეფე, 4 ძმა: კონსტანტინე, რომელიც ქართლის მეფეს უწოდებდა თავს, ლეონ მესამე, დიმიტრი მესამე, თეოდოსი მესამე და ბაგრატი, რომელსაც ჩალა მეფეს უწოდებდნენ, უმემკვიდროდ გადაეკრნენ. აფხაზთა სამეფო ოჯახს მხოლოდ 2 წარმომადგენელი დარჩა: ბატონიშვილი გურანდუხტი და
და მისი მცირეწლოვანი ვაჟი, ბაგრატ გურგენიძე ბაგრატიონი. თითქოს ღმერთმა გამოუთავისუფლა ადგილი აფხაზთა სამეფო ტახტზე ასასულელო ბაგრატ ბაგრატიონს. ახლა გადავხედოთ ქართველთა სამეფოს, ტაო-კლარჯეთს, ძველი დიაოხის ტერიტორიას, ზემო ქართლს. მის სამხრეთ ნაწილს იმიერ ტაოს, იმიერ დიაოხს, ასე ვთქვით. როგორც ვთქვით, განაგებდა დავით მესამე კურაპალა, ბაგრატიონი. დიდ დავითს ძიახავდა, როგორც ჩანს, ასევე ძიახავდა მის ძმას, ბაგრატ ერისთავ ერისთავს. იმიერ ტაოს სამეფო უმკვიდროდა. ზემო ქართლის ჩრდილო ნაწილს ამიერ ტაოს, ამიერ დიაოხს განაგებდა ქართველთა მეფის წოდების მატარებელი, ბაგრატ მეორე, რომელსაც ჰყავდა პატარა შვილიშვილი, ბაგრატი გურგენიძე, ქართველთა მეფის მემკვიდრე, მამის შემდეგ, და გურანდუხტის ძე, აფხაზთა მეფების მემკვიდრეც. ბაგრატიონთა კიდევ რამდენიმე ოჯახი არსებობდა მაშინ ტაო-კლარჯეთში, მაგრამ ორივე სამეფოს, იმიერ და ამიერ ტაოს, სრულიად დიაოხის ტახტის მემკვიდრე. ყველაზე შესაბამისი იქნებოდა გამოცხადებულიყო სწორედ ბაგრატი, გურგენისა და გურანდუხტის ძე. ამიტომ დავით კურაპალატმა სწორედ ის იშვილა და გამოცხადა მემკვიდრე. თითქოს აქაც, ტაო-კლარჯეთში, ღმერთმა გამოუთავისუფლა ქართველთა მეფის ტახტი პატარა ბაგრატიონს, გურგენისა და გურანდუხტის ძეს. სიმბოლურია მისი სახელი და გვარი, ბაგრატ ბაგრატიონი. ის რომ გვარად არ ყოფილიყო ბაგრატიონი, შესაძლოა მის შთამომავლობას, მის მიერ დაარსებულ დინასტიას დარქმეოდა ბაგრატიძე, ბაგრატიანები, ბაგრატიონები, როგორც ხდებოდა ხოლმე ისტორიულად. ასე გაურმაგებული სადინასტიო სახელით და გვარით დაუდო სათავე ბაგრატ ბაგრატიონმა საქართველოს გაერთიანებას, ძველი დიაოხის ტერიტორიის, ტაოს და ძველი კოლხეთის ტერიტორიის, აფხაზეთის ტახტების მემკვიდრე. თუ დავაზუსტებთ, უფრო კოლხეთის ჩრდილო ნაწილის, დასავლეთ საქართველოს მემკვიდრე. რადგან ქალდია ტრაპიზონი, გავიმეორებთ, ძველი კოლხეთის სამხრეთ-დასავლეთი ნაწილი, ისტორიული ქართული ტერიტორია, დაპყრობილი ჰქონდათ ბერძნებს. დიდი ამბავში იოანე მარუშიძის დამსახურებას, ამაზე სხვა დროს. ამგვარად, თითქოს ღმერთის მიერ საგანგებოდ გამოირჩა აფხაზთა სამ ოჯახის ხუთი მეფისა და ქართველთა სამეფო ოჯახის ორი მეფის მემკვიდრედ, სამი სამეფოს მემკვიდრედ, შვიდი მეფის მემკვიდრედ ბაგრატ ბაგრატიონი. მოდიოდა კახეთის, ჰერეთის, ლორე ქვემო ქართლის, ტფილისისა და ლაზე ტრაპიზონის შემოერთების ჯერიც.